დაბრუნდით სტუდიაში სტუმრებთან ერთად ჩამოგვერთდნენ აკაკესათიანი პირველი მოწვევის უზენაის საბჭოს თავმჯდომარე და ბატონი იური მეჩთავი ფოტოხელოვანი რომელიც ექსპოზიციაც პრინციპში არის ჩვენს სტუდიაში და მაყურებელმა უკვე ნახა. ამაზე ჩვენ აუცილებლად ვისაუბრებთ, თუმცა უნდა დავიწყოთ 1999 წლის 9 აპრილით. სანამ 9 აპრილზე ვისაუბრებთ, პირველ რიგში უნდა გითხოთ გადავიხედოთ 3 კვირით ადრე 18 მარტს, როდესაც აფხაზებმა მოითხოვეს დამოუკიდებლობა და როგორც მიიჩნევა, სწორედ ამ ფაქტს მოყვა ის დემონსტრაციები რაც რამაც მიგვიყვანა 9 აპრილამდე. დააჩქარა თუ არა აფხაზების ამ მოთხოვნამ 9 აპრილის დადგომა საქართველოში? რა თქმა უნდა, ეხლა როგორი რამე ეცით, ეს სიმბოლური თარიღები, ხო ისინი აი მართლა სიმბოლურები არიან, თორე იმ მომენტში კი არა დიდგორის ბრძოლაში კი არ მოხდა ეს საქართველოს ზევება, ხო? პროცესი იყო და რაღაცა ერთი მოვლენა თავის თავზე იტვირთავს ხოლმე მთელი ამ ეპოქის სიმბოლოს და 9 აპრილი ეს არის, თორე მანამდე 10 წლეულები იყო ბრძოლა ამისათვის, ერთეულები, ათეულები, აჯანყებები იყო, დისიდენტური მოძრაობა იყო, თავს წირავდა ხალხი, უშუალოდ უკვე ეროვნული მოძრაობა 9 აპრილამდე 2-3 წლით ადრე უკვე მასობრივ ხასიათს ატარებდა და მერეც გრძელდებოდა ეს პროცესი, მაგრამ 9 აპრილმა აი დაიტია, შეკუმშა თავის თავში ეს ყველაფერი. რაც შეეხება თქვენ მართალი ბრძანით, ეგ ბევრი ვერს ავიწყდება თუ არ ნიჭებს მნიშვნელობას, 4 აპრილს დაიწყო ეს აფხაზეთის აი განცხადებაზე რეაქციის სახით. და პირველი რამდენიმე დღე, 2-3 დღე მიდიოდა, სწორედ აი ამ მოთხოვნით, რომ აი ხელისუფლება ზომები მიეღო ამის საპასუხოდ. და მე გადაიზარდა ეს დამოუკიდებლობის მოთხოვნაში და ამის ინიციატორი იყვნენ, მე მახსოვს იაკლი წერეთელი და ერეკლი ბათიაშვილი არ იყვნენ პირველ დღეებში და რო გამოჩნდნენ ღამე, შეიძლება მეგობარს უთხარი ლევან ახმეტას, ნიკ ვათენებდით და ვაღამებდით, რომ ახლა ნახე ესენი ამას გადაიყვანენ სხვა რამეზე და უცხოეთის რადიო ხმები სხვათა შორის მანდა მაინც კეთილგანწყობილად არაშუქებდნენ, რომ ნუ ხალხი თავისუფლებისთვის უბრალოდ სხვა ხალხის დათრგუნვა რატომ უნდა. და ეს შეიცვალა დამოუკიდებლობის მოთხოვნად, შემდეგ გადაეწყო მთელი მიტინგი. პრინციპში ალბათ სწორად, იმიტომ რომ აი მაინდა მაინც კონკრეტულად აფხაზეთის აი გინდა თუ არა ეხლა ისინი დასაჯეთ ან რაღაცა. და ამან მიიღო სადღაც უკვე 5-6-დან აი ეს მოთხოვნა, ესე დადგა ეს მოთხოვნა და ნუ ის სახე მიიღო, რა სახეც მიიღო და უნდა გითხრათ რომ ესეთი ბანამდე ხო იყო ეს ენთუზიაზმი და საკამათო იყო, მაგრამ თვითონ როცა მოხდა ეს დარბევა რა, მე ბატონი ვერ დამეთახმება ესეთი ერთსულოვნება ხო ამ ხალხში. ხო, ვინ წინააღმდეგ იყო, მომხრე იყო პოლიტიკურად, არ ვიცი ოდეს მე თუ ყოფილა და აღარ ვიცი როდის იქნება რა. იმედი მაქვს რომ იქნება ერთხელ მაინც, ხო, აბსოლუტური ერთიანობა. იქ იმდენად კი არა, რამდენად სწორი იყო, არასწორი, ხო, თავისთავად. ხო, ეს იყო რაღაცა მონაკვეთი დროის, როცა ჩვენმა ხალხმა იცხოვრა ისე, როგორც უნდა იცხოვროს, როცა ერთიანი ამოცანა აქვს და ერს, ხო, ეს აღნიშნა. მარტო ჩვენ არა, მე თქვენ ახსენეთ 31 მარტი. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს რეფერენდუმს, რომ მთელ ტერიტორიაზე ჩატარდა, მონაწილეობდა პრაქტიკ ყველა და ეთნიკურად სხვა მოსახლეობა, ანუ ჩვენმა მოქალაქეებმა, ხო, მხარი დაუჭირეს ამას. აბსოლუტურმა უმრავლესობამ. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი დამოუკიდებლობა. ეს არის 918 რო ადარ ჩვენ კი დავერტენით 918, მაგრამ იქ მოვიდა დამოუკიდებლობა. თქვენ რო ნახოთ მაშინდელი დეკლარაცია, თავს იმართლებენ. მე შევიკები რომ რადგანაც რუსეთი დაიშალა, ასე რა ვქნათო იზოლებული ვარ თავს. ამისგან განსხვავებით ეს იყო აი 99 წლის აპრილით მოპოვებული, რა თქმა უნდა პროცესი და რეფერენდუმით აი საფუძველზე უკვე გამოცხადება და გამოცხადება მე არ დაგიმოვლავთ, 26 მაისს ვიყავი. მომხრე რომ 26-ივე გამო რომ დუბლირება არ მომხდარიყო. მაგრამ ბატონმა ზუიადმა თქვა რომ ჩვენ სხვა ვერაფრით ვერ მივაგებთ პატივს, იქ დაღუპულ ადამიანებს და იმ მონაწილეებს და ეს იქნება მათი მადლობაო და ეს ისეთი არგუმენტი იყო რომ მე აღარ მქონდა არგუმენტი არც. შეწინააღმდეგება შეუძლებელი იყო. მაგრამ მაინც უნდა დავბრუნდეთ 9 აპრილის თემაზე, შემდეგ ჩვენ რა თქმა უნდა ვისაუბრებთ დამოუკიდებლობაზე აუცილებლად. ნაწილი საზოგადოების მიიჩნევს რომ ხალხს და ლიდერებს უნდა დაეჯერებინათ კათოლიკოს პატრიარქისთვის და მაშინ შესაძლებელი იქნებოდა სისხლის ღვრის თავიდან აცილება. ქერას ფიქრობთ ამ თემაზე? მე ვეთახმები ამ ნაწილს, იქვიდეკ მეც, მაგრამ იმასაც ვაღიარებ, რომ აი მეც ვერ წავედი იქით და ვერ გავყევი, იმიტომ რომ განწყობა ისეთი იყო რაღაცა და მე ვფრი რომ მორწმუნე ადამიანები თავიანთ სულიერ მოძღვარს უნდა დაემორჩილონ და თან როცა ის სწორს გეუბნა, ყოველთვის სწორს გეუბნებოდა უწმინდესი და მაშინაც, მაგრამ აი ხდება ხოლმე ესეთი რაღაცები.
ზუსტად ერთი წლის შემდეგ უკვე ბაქოში განმეორდა, გაცილებით უფრო ძიმე შედეგები, 107 დაღუპული იყო და შემდეგ უკვე ვილნიუსში. რამდენად განაპირობა ბაქოს და ვილნიუსის პრეცედენტები საქართველოში მომხდარმა ამ დღემ 9 აპრილმა? სის გადაურჩა მარტო ესტონეთ. თავისუფლებისთვის მებრძოლი ხალხებიდან გულისხმობ. Ай, ვინც იბრძოდა უშუალოდ ახალ ცენტრალურ აზიაში ესახე არ ქონია. სისხლს გადაურჩა მარტო ესტონეთი, თორე დიდი თუ მცირე სისხლის ფასადა აჯდა ეს ბალტიის, აი რაციონალური ბალტელებშიც კი, ჩვენზე იწყან ხოლმე, აი ჩვენ ქართულ ლიტველები, ლატველები, ლატვიაშიც, რიგაშიც იყო ერთი 12 კაცი დაიღუპა იქ. სომხეთი ის ყარაბაღის ომიც ის იყო დამოუკიდებლობას უკავშირდებოდა ეს ახლა. Ну, ბაქოს მოვლენები იცით. როგორც ჩანს, ეს ზოგი იტყვის ცოტა ცინიკურია ესა, რომ თავისუფლებისთვის ბრძოლა უსისხოთ არ ხდებოდა და მაინც ცირე სისხლი იყო შედარებით. უბრალოდ უსისხოთ ეტყობა ისეთი ტიპის იმპერია იყო, რომ იმის პირობაზე რა იმპერია საბჭო კავშირი იყო, ალბათ მართლა ნაკრები სისხლი იყო, თორე სხვანაირად ვერ მოხდებოდა. თვითონ პროცესი გარდაუვალი იყო. გარდაუვალი იყო აბსოლუტურად. აი საბჭოეთის ზღვების ხომ დამოუკიდებლობისკენ სწრაფვის და დამოუკიდებლობის მიღწევისაც კი. გასაგებია, ბატონო იური, თქვენი თვალით ნანახი რეალობა პრინციპში უკვე ნანახი აქვს ჩვენს მაყურებელს ნამდვილად, მაგრამ იქნებ მაინც გაიხსენოთ ის პერიოდი, როცა თქვენ ფირზე აღბეჭდეთ ნამდვილად დაუვიწყარი კადრები და ეს ფოტო, რომელიც მგონი ყველასთვის ასოცირდება ამ მოვლენასთან და ბრძოლასთან დამოუკიდებლობის. ნამდვილად ძალიან მძიმე დროს არის გადაღებული, 9 აპრილს არის გადაღებული ზუსტად 6 საათზე ვაკეში. ეს როცა უკვე განრისხებული მოსახლეობა ახალგაზრდები ძირითადად აშავ დროშებით სად მუდახე სად მოძებნეს და ეს ხადაც მას მანქანაზე ავძვერი და ჩემ მეგობრებს და იქიდან იყო გადაღებული სურათი და რამდენიმე სურათიც არის ზუსტად ეს გვეახლოვდებიან და ძალიან შიში ტრიალებდა ახსოვს ქალაქში ძალიან იმიტომ არავინ არის უდარი ფტავდებოდა რამ მოგველის კიდევაც არც ზუსტი მონაცემები იყო მაშინ ყველაფერი და როცა აი თქვენ ახლა ამბობდით რომ პატრიარქის უნდა დაეჯერა ისეთ ახლა მოედანი როცა არის და არავით არის საშველები ინფორმაციული პატრე მეგაფონი გას გონი პატრიარქის კაცს ვერ მიწდებოდა ყველას ამი და იგივე მორწმუნე ადამიანი და იმიტომ და ისეთი განწყობა იყო სინამდვილეში რომ როგორც შას იქ ეს არ მოხდებოდა და აი დიდი სამწუხაროდ ის რაც მოხდა მოხდა ჩემთვის ყველაზე მძიმე ერთი სურათი იმიტომ როცა მე არქივს აწესრიგებდი 7 აპრილს გადაღებულ სურათში ამოვიცანი გოგონა რომელიც მე დაიღუპება და ეს ძალიან მძიმეა ჩემთვის ამ სურათის ყურებაც და ვიცი რომ ეს ადამიანი მან რაღაც დაეთ ისე ეს ხაზი სახეც აქვს ისეთი შორდან კი არის გადაღებული მაგრამ ძალიან დაწყელია რომ არ ვიცი აი ნუ თუ ეს ბედი აწერია სახეზე სულ ფიქრობთ ხართ ფოტოგრაფი არის დაკავშირებული სიკვდილთან ძალიან უცნაურია ძალიან დიდი ის არის რა ქვია უბრალოდ რომ ძველ სურათებს რო უყურებ ისე რომ ყველა კვდარია და ისეთი რაღაცაა რომ სხვა ხელოვნებებს სხვა მედიუმებს არ აქვს ასეთი განცდა და ეს ძალიან მძიმეა ჩემთვის საერთოდ ამის გახსენება და მე საერთოდ აი მსხვერპლთან მიმართებაში უფრო სასტიკი ვარ იმ ხრივ რომ მე მიმაჩნია რომ ძალიან ხშირად აი ამ უმანკო სისხლი იყენებენ გამოყენებულია და გამოიყენება კიდევაც პოლიტიკური მიზნების მისაღწევად რომელიც და ეს მომენტი მართალი ბატონო მე მაგალითად მთელი ცხოვრება მაქვს აი სინანულის ნობა რომ მე ცოცხალი ვარ გამოსული იქიდან და ეს ადამიანები დაიღუპენ თან ქალბატონები მაგრამ უცნაური რამე ქალები როგორები არიან ხო ახლა მანამდე ეს უკვე რომ დაიძაბა უკვე ცხადი ხდებოდა და ლიდერებმა ითქვა რომ დარბევა იქნებოდა და ორი კაცი მოვიდა და შენო 7 ტიპის ადამიანი ხარო და ქალები იყვნენ ბევრნი და იქნებო შენო უთხრავ ქალებს რომ გავიდნენ თანდათან თორცუდი ამბავი იქნებ მოდისო ხო დავდიოდი და კომიკური ნუ როგორი არის ხა ტრაგედია ხთა მე ვეუბნებდი ვისაც ვეუბნებოდი რა დღეს არაფერი არ იქნება მეთქი და უკვე ჩამომდგარია ჯარები მაგრამ წინა დღესაც იყვნენ და არ მოხდა არაფერი არ იქნება მეთქი წაბძონი თუ არაფერი არ იქნება ვიქნებითო პასუხი და ვისაც ვეუბნებოდი რომ შეიძლება უბედურება თუ უბედურება იყო იქნება ჩვენსაც უნდა წავიდა შეუძლებელი იყო ხალხი აი შეერაფით ვერ მოახერხეს ამბავი რომ ერთი ხალი მაინც დამერწმუნებინა რომ გასულიყო და სიმართლე თქვა პირველ ტავრას დაჯახებას გადარჩი მეც რომ ჩემი ნასო მეგობარი
ქალები იყვნენ აი პირველი სკოლის ბაღიდან და ის ახლოს იყვნენ ჯართან და რაღაცა ეჩხუბებოდნენ ამჯერად და იმათკენ გავიქეც ამ კოლონას რა. რომ ესენი რა ხوار გაგიჟდით მეთქე და აი ეს იყო ჯახი რომ მოხდა პირველ შეტაკებაში არ მოყევი ქალების გამო. ქალები მაი ვერაფრით ვერ დაარწმუნებდი რომ უნდა გასულიყვნენ ეკიდან. ვერცეთი არგუმენტი. საერთოდ ქალი რო უფრო ძლიერია საქართველოში ამას როგორი ყო. უფრო ჭკვიანი ცნობა. ეს განსა ჩამრჩა ძალიან და ისაც გახსოვთ ამ დროიდან. და ორი წლის შემდეგ უნდა დაუბრუნდეთ ისევ დამოუკიდებლობის აღდგენის გამოცხადებას. 1991 წლის 9 აპრილს უკვე გამოცხადდა საქართველოს დამოუკიდებელი რესპუბლიკა. რამდენად რა ხდებოდა ამ ორი წლის განმავლობაში და ზოგადად რამდენად იყო საქართველო მზად პოლიტიკურად, ეკონომიკურად იმისთვის, რომ განეგრძო ცხოვრება როგორც სუვერენულად დამოუკიდებელ ქვეყანას. Ну, როგორ ვიცით, მზად ეს განწყობა სულ იყო ხალხში რა. ერთეულებში იყო გაცნობიერებული, ერთეულები იბრძოდნენ, შეიძლება რამდენიმე ათეული ადამიანი, უშუალოდ მათ ეს უჯდებოდათ ციხეების და დევნის ფასად. მაგრამ საერთო განწყობა ხალხში, ეს ასეთ რამე არ ავიწყდება ისეთი ტიპის ნაციებს, როგორიც ჩვენაა. ხო, როგორც აი ჩვენი მეზობელი სომხეთია, ვთქვათ, აი ბალტელები. კი, ცირერი ცხოვანი, მაგრამ რაღაცაზე დამყარებული არის ეს. ეს ისტორიული ვისაგანს მეხსიერება. მეხსიერება, ამას ვერაფერი ვერ ერება ხოლმე. ვერაფერი აბსოლუტურად. ირლანდია 8 საუკუნე იყო ინგლისის ხელში. 8 საუკუნე. მე-12 საუკუნეა მოყოლებო. ხო, და ნუ იცით თქვენ ირლანდიელებს სამბა. შოტლანდია კიდე ახლა რეფერენდუმზე. ახლა აწარებს რეფერენდუმს. როცა თავისი ენა არ იცოდა უკვე არც ერთი. იონ დუბლინში ინგლისურად ლაპარაკობენ უფრო გამართული ინგლისურით, ვიდრე ლონდონში, იმიტომ ლონდონი უკცევს შოტლანდელებსაც დაკარგული აქვს ეს. ენა არა, თაში იცის 2-3 კაცს. უილსელებს ახსოვთ სიმღერების წავით მათ ნავალკმიანი სიმღერები აქვს. ჩვენაირი და ერთი უილსელებმა შედა ვითიციან, ხო? ენა და ირლანდელებს პროგრამა აქვს, რომ აღადგინონ ენა და 15-20%-ზე ავიდნენ, რომ ნამდვილი ირლანდიური გელური კელტური ენა აღადგინონ. ამ ხალხი ვერ დაავიწყებ ამას. ხო, ამიტომ ეს კანონზომიერია. მზად, როგორ შეიძლება მზად იყო? ეხლას არ ვარ მზად. ხო, აი თქვა, ხო, აი მზად ხარ ლამაზი ქალი რო შეხვდეს, რომ არ შეგიყვარდა ეს. ხო, რო აიცე თქვა, რომ აი შეხვდა გაგინათა გონება ან გულზე და ეს მე ახლა მზად არა ვარ თქო რა. ამას ანუ საკუთარ შეშუტე აღიარო რა თქოს რომ. არა. მეორე მხრივ, ნუ და ერთი შანსია ცხოვრებაში იქნებ რა. ხო? და ვინიც ის ეს? და როცა მოდის ესეთ შესაძლებლობა და გამოტოვო ესა რომ აი და რა იცი რომ მზად არ ახ. მე კი მზად კი ვიყავით. პრობლემა აღმოჩნდა ელიტამ აი ვერც კომუნისტურმა, ვერც ინტელექტუალურმა ეროვნული მოძრაობის ელიტამაც. ეს ამოცანა კი თავისთავზე აიღო დამოუკიდებლობისთვის ბრძოლა, მაგრამ აი სახელმწიფო მშენებლობისთვის, ხო? აი ეს კი გაგვიჭირდა, იმიტომ გამოცდილება ქონდა დიდი ხნის დაკარგული. აი ეს გაგვიჭირდა. და რას ელოდით მაშინ 9 აპრილს, როდესაც იქიდაგით, როგორი წარმოგედგინათ საქართველოს თუნდაც დღეს 25 წლის შემდეგ? იუსა გეტყვით ლაპარაკობთ. სხვაგზა ლაპარაკობთ, რა თქვენს კარგად ამბობთ ამ საქმეზე და შეგვეთ მე მგონი რომ სამწუხაროდ აი ეხლაც რომ აი ის ხალხი ვინც დაიღუპა და ეხლა ერთადერთი ნუგეშია მათი ნათესავების ყველასთვის და მე სულთან აგზნობ ძალიან სერიოზულად თუ ჩვენ კინოსტუდიიდანაც იყო დაკარგული ხალხი და გაღუპული და სადაც მე მუშაობდი და ერთადერთი ნუგეში ის იქნებოდა რომ მაშენებულიყო ისეთი ქვეყანა რომ თქვენ ავაკებოდა მაგრამ რო არ არის ესე ხო ჩემასაც ხედავთ რა ჩვენ ერთი მესამედი დავკარგეთ ხალხი გაქცეულია ქვეყნიდან პრინციპში ის რისთვისაც ეს ხალხი იბზოდა რაღაც ნაწილობრივ გაკეთდა აი დროშები ფრიალებს იმდენ რომ ამაზე მეტი ვიდრე საჭიროა მაგრამ ხო არსი არსებო სახელმწიფო იმიტომ იქნება იმიტომ ვქნი ეს არის სახელმწიფოს რომ ის დაცული იყოს თავის ფარგლებში გამრავლებული იყოს ბედნიერი იყოს და აფთასი რაღაც არსებობს სახელმწიფო იმისთვის არის სახელმწიფო არის არსებობის ფორმა საშუალება სინამდვილეში დათქმის აპარატი სხვა არაფერი კი არა დათქმის აპარატი ეგ თქვენ არ გასწავლეთ საბჭო პერიოდში ეს სახელმწიფო არის გუნავს ყველას და შენ დათუნა იყო და თანახმა ამაზე სახელმწიფო არის ფორმა არსებობის რა ქვეყნის ხალხი და თუ რაღაც შეიძლება არსებობდეს მაგრამ სახელმწიფო რატომ მოხდა ესე 25 წლის შემდეგ რატომ არ გამართლა ის იმედები რაც არსებობდა იქ არა ნაწილობრივ რატომ არ გამართლა არა ნუ მიღწეულია დამოუკიდებლობა და მე ფიქრობ ეს მე და ვინმეს კიდე აღარ მოწევს კიდე ჩვენ მოგვიწია მეორეებს ხელმოწერა დოკუმენტზე სულ ამბობდი რომ იმედი მაქვს მესამეთ აღარავის მოუწევს უბრალოდ დარწმუნებული ცალკე ეს აღარ იქნება და ეს მონაპოვარი არის ჩვენ ამას უნდა შევეგო და სპეკულაციები თემაზე რომ აი ჩვენ ახლა ამას აღარ გვინდა სპეკულაციები რომ სადმე შევოთ ვინმე და ეს ლუკაზე ჩემი სამშობლო ეხეთება საშუალოს გორბაჩოვს უთხარმე აი შენო პირადად რა გინდა და შეიძლება და მასთან ეს იცი რა მეთქი ჩემი უფროსი შვილს ვეუბნე საქართველოსთან ასეთ ქართველები და რომ ნახა რო უკვე რომ წამოიზარდა რატო არ ვხატივართ პოლიტიკურ უკვეზე უმცროსმა აღარ მინდა რომ კითხოს მეთქი რა
აი ეგ მინდა მეთქი. ამით დავიწყოთ და მე ვნახოთ მეთქი რა. რომ რუკაზე ეხატოს სოფლიოს პოლიტიკურ რუკაზე, ჩემი სამშობლო და ნახან ჩემი. ხო, როგორც სახელმწიფო აქ შეხვდით, როგორც ქვეყანა ყოველთვის. ქვეყანა სულ არის, კი, იგულისხმებოდა მაინც იმ ერთიან რუკაშიც, კი, იმიტომ რომ იმდენი ისტორიული წარსული და დამსახურება კი ქონდა ამ ქვეყანას, რომ იმას უიხსენიებენ. რომ ნახოთ ისტორიული რუკები, მე შენახული მაქვს ესეთი ძალიან პოპულარული მაკედონის 4 ტომათა აქვს სხვადასხვა ეპოქაში, ანტიკურობა, შუა საუკუნეები, ახალი და უახლესი დრო. იმპერიები აი უზარმაზე იბადებიან, ხრებიან, ჩვენ სულ ვართ. სულ ვართ. აი ჯორჯიან კინგდომ წერია სულ. პატარავდება, დიდდება, პატარავდება, დიდდება, მაგრამ სულ არის. ოჯო ორი გუბერნიის სახესაც იღებს. ორი გუბერნიის სახესაც იღებს რუსეთის იმპერიაში, მაგრამ სულ არის. ხო, სულ არის, იმიტომ რომ პუშკინი გუბერნიაში კი არ ჩამოდიოდა, საქართველოს ჩამოდიოდა მაშინაც. აი პუშკინი ხო იქიდან ჩამოსული კაცია, გარკვეულად იმპერიული შეხედულების ადამიანი იყო. ორი გუბერნიაში უნდა ჩამოდიოდა. იყო ხო, მაგრამ ის ჩვენ აი გრუზიანები საქართველოს ჩამოვიდა. და ხოლმა გრუზი ლიჟით ნაჩნა ამგლა. ხო, აი ეს წეს, ის არ წეს რომ თბილისის გუბერნიის მთებზე წეს, ესა რიაზანში იყო და რიაზანშინას ხო. ამიტომ ეს ახალ სახელმწიფოებრიობა, ეს კი პრობლემა აღმოჩნდა. ბევრი ხალხი ემზადებოდა ამისთვის. ჩეხები მაგალითად 68-ში, როცა ჩაახშეს მათი გამოსვლები, აი მაშინვე ვიცოდეთ, ახლა მოსწავლე იყო უბრალოდ მე გავიგე 70-იანებში, უბრალოდ გადაერთნენ იმაზე მუშაობაზე, რომ აი რომ მოვა შანსი, როგორ არა წყვი. ისინი უფრო დაალაგებული წარმატებული ქვეყანა ხედავთ. ბალტელებიც აი საბჭოთა ინსტიტუტებში ხომ იყვნენ ეკონომისტები, ეთნოგრაფები, სოციოლოგები პარალელურად მუშაობდნენ იმაზე, რომ მომენტი როცა მოვა, აი რა უნდა იმოქმედონ მათ ესტონელებს, მაგალითად 88-ში ქონდათ სრულყოფილი პროგრამა ეკონომიკური, სახელმწიფო, ყველანაირი პოლიტიკური გამართული და ნახეთ ესტონელებმა როგორ გაიარა მთელი ეს მონაკვეთი. აი ბატონი ისთანაც დაპარაკობდი. ნახეთ ხო, ჩვენ აი ზვიადმა განათავისუფლა საქართველო. ეს არის ზვიადის დამსახურება, რომ მოკლი, აი ნაციის მიმართულება მიცა. მაგრამ ერთი კაცი ვერ განათავისუფლდა. მაშინ მანამდეც იზამდა. ეს ამ ხალხმა აი იურას ფოტომ განათავისუფლა. შეგეძლოთ როგორი ფოტო ეს არის? ფოტო კი არა, ფოტოზე ვინც არის? არა, ის ვინც ამას გა. ამას დაჭერე, ამას გადაღება უნდა და მომენტს უნდა დაჭერე. აი სწორედ ამას ვინც არის, რა თქმა უნდა, შეხედეთ იმას, ხო? ეს აი მან გამოიმარჯვა ის სახეა, ეს განწყობა ნემოთ ვინც მანქანაში ზიან ხო? აი ეს ამას ვეღარაფერი ვერ მოერეოდა. ეს ფოტო რო გამოქვეყდა, მთელი დედამიწა მიხვდა რომ ამას ვეღარ მოერეოდა ვერაფერი. მაგრამ არ აღმოგვაჩნდა ეგ, რომ აი გვემუშავა მანამდე. უფრო დაალაგებული მიდგომა ხო და არა ემოციური და არა. მაგრამ ბევრს არ ჯეროდა სანაძლეოები მაქვს მოგებული, ერთი 10-15 წელიწადით ადრე დადებული რომ ჩვენო 83 წელში აღინიშნა აქა გეორგიევსკის ტრაქტატი და იყო ერთი ამბავი კამათი მაშინ დაიჭირეს პროგრამაციებისთვის, აი ჩვენი ახალ მაშინდელი ახალგა დისიდენტების თელი წყება და დამარცხეიზე ირაკლეთელი გიატანდრო ბევრი რა. ხო და იყო ბევრი კამათი ამ ყამაზე და ეგო გვაზეიმებს ჩვენო ვიზე გვაზეიმებენო რუსეთთან მიერთების 200 წლის თავსაც 2001 წელსო. 801 წელს. აი თუ რამეს არ ვიზეიმებთ და სახეკლეები მაქვს მოგებული ბევრი კი არაფერი. ეს ორდენი არა. მოგებული მაქვს, რომ აი არაფერი არ მინდა. მეოთხე ეგ ამბავი არ მოხდება და რო ნახავთ, რომ არ ხდება, სახეკლეში ერთ ხუთ კაცზე წავიდეთ მეთქი. და ეს მოიტანა ერთ სულოვნებამ. დიახ, დიახ, რა თქმა უნდა. ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის, ჩვენ მაყურებელს შევახსენებთ, ჩვენი სტუმრები იყვნენ ბატონი აკაკი ასათიანი, პირველი მოწვევის უზენაესი საბჭოს თავმჯდომარე და ბატონი იური მეჩეთავი ფოტოხელოვანი.